იუსტიციის მინისტრმა თავისუფალი დემოკრატები დატოვა, როგორც თეატრ ლუკიანმა მედიასთან განაცხადა, მან პარტიის დატოვებასთან დაკავშირებით ალასანიას დღეს მიმართა. Мы დღეს მიმართავ ჩემს მეგობარს, ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანს, თავისუფალი დემოკრატების ლიდერს, ირაკლი ალასანიას და დავტოვებ ამ პარტიას. Мы მათ უსურვებ წარმატებებს, მე მივიღე ის გადაწყვეტილება, რაც მგონია, რომ იმ კონტექსტში დღეს არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, გადაწყვეტილება ევროპული საქართველოს სასარგებლოდ და მე მჯერა, რომ რაც არ უნდა იყოს სიძნელეები, ხარვეზები, მთავრობის მუშაობაში, მთავრობას აქვს ერთადერთი კურსი, ეს არის ევროატლანტიკური კურსი.